თბილისის საერთაშორისო აეროპორტმა უამინდობის გამო დღეს გამთენიისას რამდენიმე რეისი ვერ მიიღო. ამის გამო თვითმფრინავები სათადარიგო აეროპორტებში ჩაფრინდნენ. რიგიდან, მიუნხენიდან და ლონდონიდან მომავალი რეისები ბაქოს აეროპორტმა მიიღო, ამსტერდამი და თელავივი კი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტმა. გაუქმდა სტამბული-თბილისის რეისიც. რა ვითარებაა ახლა თბილისის აეროპორტში და როდის განახლდება ფრენები? გიორგი მანჯავიძე არკვევს დეტალებს, მას ახლა აეროპორტიდან ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. გიორგი, ამ წუთებისათვის თბილისის საერთაშორისო აეროპორტში უკვე ელოდებიან სტამბულიდან მომავალ თვითმფრინავ, სტამბულის რეისს, რომელიც უკვე როგორც ხმასრომებს უკვე დაჯდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. გუშინეს თვითმფრინავი ცდილობდა დაჯდომას, თუმცა ძლიერი ნისლის გამო იგი უკან გაბრუნდა სტამბულში. სოფოშენ ჩამოთვალე დანარჩენი რეისები, რომლებსაც მოუწიათ სათადარიგო აეროპორტის სარგებლობამ. როგორც აეროპორტის პრესამსახური აცხადებს, ამ დროისათვის უკვე ნისლი არ არის და თბილისის საერთაშორისო აეროპორტი თავისუფლად მოემსახურება ყველა თვითმფრინავს. დიდი მადლობა. გიორგი მანჯავიძე გვერთობოდა აეროპორტიდან პირდაპირ ეთერში.